So this house is about 180 years old. And now 70 families live here. გამარჯობა, როგორ ახართ? როდესაც თავგადასავლების მოყვარული რამდენიმე ტურისტი თბილისში იკრებება, შესაძლოა საგანგებოდ მათთვის უფასო ტური დაიწყოს. აქ წესები განსხვავებულია. მეგზურები მოყვარული გიდები არიან. ტურის ბოლოს კი ქალაქის სტუმრები ისეთ გასამრჯელოს აძლევენ, როგორიც თავად უნდათ. იქნებეს თუნდაც მადლობის ნიშნად ჩახუტება იყოს. საფეხმავლო ტურის 4 გიდი 3 წლის წინ ლევან გიორგაძემ შეკრიბა. ეს იდეა გამიჩნდა იქიდან გამომდინარე, რომ მე თვითონ ბევრს მოგზაურობ და შესაბამისად არაერთ ვოკინგ ტურზე ვიყავი და რომ დაუბრუნდი ერთ-ერთი მოგზაურობიდან ნახე, რომ ჩვენთან მსგავსი რაღაცა პროფილის ტურები არისო. ეს არის უბრალოდ ძალიან კარგი საშუალება ნებისმიერი ბიუჯეტის მქონე ადამიანისთვის. Here was Lenin, Saint Lenin. Now we have Saint George, but back that time it was Saint Lenin. უფასო ტური რამდენიმე განსხვავებულ თავგადასავალს აერთიანებს. თბილისის მთავარი ტური, უცნობი ქალაქის აღმოჩენა, ნაკლებად ცნობილი ქუჩების დათვალიერება და საგანგებო მარშრუტი ფოტოგრაფიის მოყვარულთათვის საუკეთესო ხედებით. მარშრუტების პოპულარობას ხელს უწყობს ინსტაგრამი და ტურისტული ფორუმები. ეს არ არის ტიპიური ტურები, შესაბამისად, ბევრი მიწუნებს ხოლმე ამ სიტყვას, მაგრამ მე კაი გაგებით ხმარობ, აბსოლუტურად ხულიგნობთ. ხულიგნობთ თუმცა კარგი გაგებით, იმიტომ რომ გვიყვარს თბილისი და არ გვინდა რომ ჩარჩოებში ჩავჯდეთ. ზურა ბალანჩივაძე საფეხმავლო ტურების ერთ-ერთი გიდია. უკვე 2 წელია ტურისტებს თბილისის ძველ ქუჩებსა და ურბანულ ლეგენდებში ამოგზაურებს. თუ რომე კიდე ახალი ლეგენდა ვიპოვე ან რამე, ვცდილობ რომ ჩავსვა იმ ჩემს ტურში და ცოტა გადავაკეთო. Here is the tiniest clock. Yeah. Oh, that is very small. And it's the weight of the earth. And here is written in Georgian, I'll translate for you. So if you want to know what was the weight of the earth before you were born, you have to just jump. Mostly, you know, scientists don't even smile on that. ტური იმპროვიზაციის ელემენტებით ხშირად აოცებს მონაწილეებს, მაგალითად მოულოდნელად ამღერებული გიდი ძველ თბილისში. Have yourself a merry little Christmas. Let your heart be light. Thank you. Oh, so many. Thank you. Thank you. Unique. ეს ტური უნიკალური და წარმოუდგენლად განსხვავებული აღმოჩნდა. წლის განმავლობაში სხვადასხვა ქვეყანაში უამრავ საფეხმავლო ტურს ვესწრები, მაგრამ ეს ერთ-ერთი საუკეთესოა. დღეს ტურიზმი უფრო მეტ შემოქმედებით მიდგომას მოითხოვს, ვიდრე ისტორიის ზედმიწევნით გადმოცემას. ეს პრაქტიკაში გამოცდილი აქვთ გიდების ასოციაციაში. მინახია თუ როგორ დაყავთ ჯგუფები აი ამ ენთუზიასტებს, ესე რომ ვთქვათ, აი ამ საქმის. და ძალიან მომწონს, იმიტომ რაც უფრო მეტი ადამიანი გაეცნობა, რაც უფრო მეტი ადამიანი განვითარდება, ამ სფეროში ქვეყნისთვის უკეთესია. სულ იმას ვიჯახი ხოლმე, რომ გიდი არის სუპერმენი, ყველაფერი უნდა იცოდეს, მაგრამ ყოველთვის ვთხოვ ხოლმე, რომ ნუ იქნებით სიღრმისეულად, არ არის ამ ყველაფრის ცოდნა საჭირო და მოლეკულის დონეზე არ უნდა განიხილო ნებისმიერი დასმული კითხვები, რომ თავს მოაბეზრებ. უფასო საფეხმავლო ტურებს ზაფხულისთვის ახალი მარშრუტები და თავგადასავლები დაემატება, მათ შორის თბილისელებისთვისაც. ლევან გიორგაძე ახალ თანამოაზრეებს ეძებს და ისევ იმ აზრზე რჩება, რითიც დაიწყო. ისტორიითა და ლეგენდებით სავსე ქალაქს ფასი არ აქვს.